Ceea ce საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლას Salome Zurabishvili parlamentului პირველმა განმდებელმა მიიღო. Შალვა Papuashvilმა შეაცილა დარბაზში, სადაც მის გამოსვლას ელოდნენ დეპუტატების გარდა სტუმრებს შორის იყვნენ საქართველოს პრემიერ-მინისტრი, ასევე ეკლესიის წარმომადგენლები და დიპლომატები. Salome Zurabishvilმა ტრიბუნიდან პირველი უკრაინა ახსენა და სოლიდარობა ამ სახელმწიფოს მიმართ კიდევ ერთხელ დაადასტურა. Parlamentმა წუთიერი დუმილით მიაგო პატევი ომში დაღუპულ მებრძოლებს. Oțelul Rigamosul a urmat sus gagzelda, dar Robert Mosalul Melio, umetesat martveli partii, criticat daetmo, președintele Sitroa Cartului Oțnebistuis, tendenții uria, gansa cu trebulat, miu rebeliki, tormeti recomandația ze mușaobis, formalura ce paseba, ise Robert Samas, magalitate opoziția anticeps. Bagopil istorie de opoziție, Chandaramat, martvel Gunsk, ideu meti, kitroa gaucine, Natia Songulașulis reportaje. Ქვეყნის მდგომარეობის უმნიშვნელოვანეს საკითხებზე საუბრის ნაცვლად საქართველოს პრეზიდენტი პარლამენტში ქართული ოცნების კრიტიკისთვის მივიდა. Salome Zurabishvilმა ერთ-ერთში გაახმოვანა რადიკალური ოპოზიციის გზავნილები. 40 წუთში ქვეყნის მთავარ სარდალმა თავი მოუყარა იმ ნარატივს, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა და მისი პარტნიორი პარტიები საქართველოს წინააღმდეგ განვითარებენ. თქვენ ხართ ხელისუფლება, რომელმაც ნელ-ნელა დაიწყო ფერისცვალება. Ძლიერდება ერთპარტიული სისტემა. Არასდროს აღარ დაამთავრეთ ანტიევროპული რიტორიკა. Უკრაინასთან მიმართებაში კი ვერც დიპლომატია გამოვიჩინეთ, ვერც გონიერება და ვერც ჩვენთვის შესაფერისი ისტორიული სოლიდარობა. 25 თებერვალს სრულიად უადგილო ადგილას და უადგილო დროს ვაცხადებთ, რომ სანქციებს არ უერთდებით. Რაც არ უნდა ეცადოთ და გავრცელოთ ეს მეორე ფრონტის კონსპირაციული თეორიები, ქართველმა ხალხმა კარგად იცის, რომ ევროკავშირის შექმნის იდეა სწორედ მშვიდობას ემსახურება და არა ომს. Რაც არ უნდა ეცადოთ, რომ ეს მოდელირებული სცენარები, რომელებიც წინა ხელისუფლებას ჩვეოდა და საეჭვოდ ემთხვევა რუსეთისა, და სეპარატისტების გზავნილებს. Თავს მოახვიოთ ხალხს, შედეგს ვერ მიაღწევთ. Ვერა, ფაქტია, რომ თბილისი და მოსკოვი ამ მეორე ფრონტის თემაზე ერთ ენაზე საუბრობენ. Რაც არ უნდა ეცადოთ, რაც არ უნდა ეცადოთ. Შეძახილების ხდომათა დარბაზში Salome Zurabishvilis ბევრ შეფასებას მოჰყვა. Მიუხედავად იმისა, რომ ქვეყნის პრეზიდენტი ინფორმირებულია ოპოზიციის ანტისახელმწიფოებრივი ქმედებების შესახებ, მათ შორის კანდიდატის სტატუსზე, პასუხისმგებლობა მაინც ხელისუფლებას დააკისრა და კრიტიკული რადიკალურ ოპოზიციაზე არაფერი თქვა. Მეტიც, მათ მსგავსად Zurabishvilმა ევროპული რეკომენდაციების შესრულებას ფორმალური შესრულება უწოდა. თქვენვე წაშალეთ და შეუცვალეთ გეზი თქვენს ხრაწლიან მართველობას და გადაუხვიეთ თქვენი ხალხის და ამომრჩევლის ნებას და მანდატს. Ამ ყველაფრის შედეგად კი 2022 წლის 17 ივნის საქართველომ ვერ მიიღო კანდიდატის სტატუსი. Ჩვენ მეორე ვარს არც ვიმსახურებთ, არც უნდა მივიღოთ. 12 რეკომენდაციის მხოლოდ ფორმალური შესრულებით და ხალხის მხარდაჭერის გარეშე ხელისუფლება შედეგს ვერ მიაღწევს. Მიუხედავად მწვავე შეფასებებისა, Salome Zurabishvili ვერაცდა საუბარს იმ მიღწევებზე, რომელიც ქართულმა ოცნებამ დემოკრატიასა და ქვეყნის ევროინტეგრაციის გზაზე მიაღწია. თქვენ იყავით ხელისუფლება, რომელმაც აღასრულა ხალხის ნება, დაამარცხა ავტორიტარიზმი და დააბრუნა ქვეყანა დემოკრატიულ სამყაროში. Გათავისუფლა ბიზნესი ტერორისა და წყნეხისგან, დაუბრუნა მედია სივრცეს პლურალიზმი და სიტყვის სრული თავისუფლება. თქვენმა ხელისუფლებამ გაამყარა ქვეყნის ევროატლანტიკური კურსი, დაამსხვია სურათი და წართვა წინა ხელისუფლებას ერთგვარი მონოპოლია პროდასავლურობის. პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილმა მიიღო პროევროპული პოლიტიკური გადაწყვეტილება და პირველი მისი საერთაშორისო ვიზიტი ბრიუსელში განახორციელა. 2014 წელს
ხელი მოეწერა, მოაწერეთ ასოცირების შეთანხმებას, ხოლო 2016 წელს მიღწეულ იქნა ვიზა ლიბერალიზაცია. 2018 წელს საქართველოს კონსტიტუციაში ჩაწერეთ, ჩაიწერა ჩვენი ევროპული მომავალი. Ამავე წელს ვფიქრობ ჩემი საპრეზიდენტო კანდიდატურის მხარდაჭერაც ამ ევროპულ გზის ნაწილი იყო. Prezidentis gamosulit kmaqopileba opozitsiam ver damala. Salome Zurabishvilitan piradat sasaubrod opozitsiis im tsarmomadgenlebis rigi dadga, romlebit tslebis ganmavlobashi Zurabishvilis moghalates agents da rus utsodebdnen. Kheba prezidentma radikaluri opozitsiisgan saparlamento tribunidanats miigo. Dges sakartvelos prezidentma კარგი ობიექტური შეფასებები გააკეთა ქვეყანაში შექმნილ მდგომარეობასთან დაკავშირებით. დღეს ჩვენ მოვისმინეთ გაბრაზებული სახელმწიფოს მეთაურის გამოსვლა. ოცნების ლიდერებისგან დაუმახინჯებელი საქართველო, დავანახოთ ევროპას. მადლობთ პოლარიზაციისთვის. მე თქვენ ძალიან წარეთ გაკრიტიკებდი, ძალიან ძიმეთ. სიტყვები უკან მიმაქვს. ბოდიში გიხდით იმის გამო და სიტყვები მიმაქვს იმის გამო, რაც აქ მოვისმინეთ დღეს. ზოგადად სწორია ეს კრიტიკა. Prezidenti იყო ერთადერთი უმაღლესი პოლიტიკური თანამდების პირი, რომელიც გვიცავდა. Ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის შეფასებით პრეზიდენტმა ნაციონალური მოძრაობის სრულ კამპანია გააძლიერა და პოლარიზაციის გაღრმავებას ხელი შეუწყო. მამუკა მდინარაძის თქმით, სალომე ზურაბიშვილი უკიდურესად ტენდენციური და არაობიექტური იყო. ჯერ კიდევ იმ დროიდან მოყოლებული, როდესაც ქართული ოცნება არ იყო ჯერ ხელისუფლებაში, დაიგეგმა სპეცოპერაცია ქართული ოცნების პიარული გარუსების შესახებ. ამ მავნებლობის მსხვერპლი ქალბატონი სალომეს გახლდაც 2018 წელს, თუმცა შეიძლება ხელშეწყობაც იყო ამისი მისი მხრიდან. ეს გრძელდება დღესაც, მაგრამ დღეს სამწუხაროა იმდენად რამდენადაც თავად პრეზიდენტმა ერთ-ერთ მიზნად, როგორც ჩანს, დაისახა, რომ ამ ნარატივს თავად შეუწყოს ხელი. როდესაც უკრაინის სოლიდარობის მოგონილ არ გამოხატვაზეა საუბარი, იმ ფონზე, როდესაც ბევრმა ქვეყანამ რომის სტატუტის ქვეყნებმაც კი ვერ გაბედეს ჰააგის სასამართლოში წარსადგენად ხარი დაეჭირათ იმ ნარატივისათვის, რომ რუსეთი უნდა წარსდგეს ჰააგის სასამართლოს წინაშე, გარკვეული გადაწყვეტილებების ნახეთ, ამ დროს საქართველომ დაუჭირა უკრაინას ხარი და ამის პარალელურად ჩვენ ქუჩაში აქციები ვნახეთ. ამის პარალელურად ელჩის გაწვევის პრეცედენტი ვნახეთ. ჩვენ რომ სანქციებს მივერთებოდით, ჩვენ რომ უკრაინაში მოხალისე სამხედროები გაგვეშვა, ჩვენ რომ რუსი ეროვნების მოქალაქეებისათვის დევნა დაგვეწყო, როგორც დევნიდნენ მათ თბილისის ქუჩებში და საქართველოს სხვადასხვა ქალაქების სოფლების ქუჩებში. ჩვენ რომ გვეძახა აი ამ წვას, გახსოვთ ალბათ, რატო ვამბობ, გვირჩევნია ბომბების სვენაო. ჩვენ რომ უკრაინის ხელისუფლების კონკრეტული წარმომადგენლების, მაღალჩინოსნების მოწოდებებს ავყოლოდით. ომისგან გადარჩენა როგორ შეიძლებოდა? რისკების დაზღვევა როგორ შეიძლებოდა? ქალბატონო სალმე, ამას ალბათ გვეტყვით, გვასწავლით. რისკის ქვეშ პარტია რომელიმე პოლიტიკოსი ხო არ იდგა? ქვეყანა ხო იდგა რისკის ქვეშ? ამ რისკების გამორიცხვა როგორ უნდა მოგვეხერხებინა, თუ ამ ყველაფერს გავაკეთებდით? დაუშვათ, რომ კულისებში საერთოდ არაფერი არ ხდება. არავინ არაფერს არ თხოვს არავის, არავინ არაფერზე არავის ელაპარაკება. და ის ვიცით მხოლოდ, რაც ხელისგულზე დევს და საჯაროა. ამ ყველაფერს რომ შევყოლოდით, ომის გამორიცხვა და რისკების დაზღვევა როგორ ხდებოდა? 2008 წელთან დაკავშირებითაც იგივე პოზიცია გაქვთ დღესაც. თქვენ ბრძანებით 2018-ში, რომ ძინარე ცხინვალი დაბომბა სააკაშვილმა და მან დაიწყო ომი. აქაც თუ შეგიძლიათ კონსპირაციის კონტექსში რამე გვითხრათ? იმიტომ რომ აქ თუ დამთხოვებზე ლაპარაკობთ, მათ ხელი მოაწერეს რეზოლუციას, სადაც ეწერა 7 აგვისტო თარიღად, სადაც ეწერა ომის დანაშაულის დაშვება, დაშვებულიყო, რომ ომის დანაშაული ჩაიდინეს ქართულმა სამხედროებმა, სამხედრო მოქმედებები დაიწყეს ქართულმა სამხედროებმა. აქ რა კონსპირაციას ქონდა ადგილი და მაშინ თქვენი მაშინდელი სიტყვები ამას რატო ემთხოვდა? დღეს ცოტა სხვანაირად რომ შეგვიძლია, ამას შევხედოთ. რატო ხდებოდა ეს ასე?
Practica cartului oțnebis tauci domare în prezidenț Beuric it huit mimarta maciori zmamucam din aradze mi se obra candidati cu erni status sa de tormet puncte. Recomendația bis formalul șesrule baze sau bari martueli gundistuis categoriul ad miu rebelida cu erni se europuli momavli sați în arm de gonarativia. Din aradze șepase bit salome zura bișulma cartului sa zogadobis dacveta arșia srula. Starti mietit polarizatis ahalt algas. Candidatis statusis armoniceba romelic. Cahlaut, radicalul opoziției, mizani, mholdam, mholdim, itom, rom sakartveloši, șețvalon, hebis, preba, nebismieri, gzit. Homarem, hovat, tkveni, iriba, supirdapir, tkveni, poziția, drevandele, am mizmes, mașin, rodisac, eurocavșin, matavat, criteriume, bizdoneze, da, misi, gamu, hohnebit, aghiara, rom sakartvelo, mașin, rodisac, masa armienicia, Moldova, standa, Ucraina, standa, etat, candidati statusi, im sahurebda, candidati status. Dreptul zanetrom arim sahurebda. Europa am tavada ghiara, sakartvelo și hvela obiecturi adamieni, picrosom im sahurebda, tot cu enabotrom arim sahurebda, tot ce menda guabralit. Tkven, șesrulegu, lucai, titkmis, boloși gasu, recomandație, dar cu formalura șesrulegului. Dres am botrom ideva arim sahurebs. Tot cu en, dres. Hvela tkvenit, inadadebita, narativit, gazliret, nacionalizrobis, tru kampaniat, gazliret, mati miznebit, am kvehnis atinahdego. Vinst kvehma mukzat. Imis pozicieps, absoluturat etinahdegeba, gevandeli tkveni pozicia, ta etanhmeba mat pozicieps, vinst kven mohalates, gezahtat, ședelev, ce nu kvehna mukzat, gura gadarces. Ta șeinarčuneps, tamokvareobas, girsebas, da orpehsem, dgari, mkharat, iblis. Europiscan da gahteba europul ojahis sulpasovani tsevri. Salome Zurabishvili kartuli otsnebis mier dasmul kitkhvebs gaiktsa da dasqniti sitqvis uplebit agaris sargebla. Man parlamenti shemajamebeli sitqvis gareshe datova.